მოგესალმებით შემოგარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი. გუშინაც ჩავწერე, ესე იგი დღევანდელ დღეზე ვიდეო თუ როგორი იქნებოდა დღევანდელი დღე, მაგრამ ვინც უყურეთ გუშინდელ ვიდეოს, იმად გასაგონად ვამბობ, რომ ეს აი ამ დღეს რასაც ჩავწერ, ამ ვიდეოს არ შეხედოთ, იმიტომ რომ თქვენ უკვე მიღებული გაქვთ გუშინ დღევანდელის ინფორმაცია. ვინც ახლა მიყურებთ, აი პირველად იმათვის იქნება ეს ინფორმაცია დღევანდელი დღის. კიდევ შეგახსენებთ, გუშინ ვინც შეხედოთ უკვე და ვინც მიიღო ინფორმაცია დღევანდელ დღეზე, იმ ადამიანებმა დღეს უკვე აღარ შეხედონ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ შეიძლება სხვადასხვა ინფორმაცია იყოს და თქვენთვის იქნება ის ინფორმაცია, რომელიც უკვე მიღებული გაქვთ. მე მგონი კარგად აგიხსენეთ და გასაგებად. ეს ვიდეო არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებს პირველად. ერთი დღის პროგნოზი, დღევანდელი დღის პროგნოზი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, რაც ძალიან დაგეხმარებათ დღეს რაღაც გარკვეულ სიტუაციაში. პირველი თემა ტრადიციულად პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობები. აბა ვნახოთ, რას გეგმავთ დღეს, როგორ ხედავს დღევანდელი დღის პირად ურთიერთობებს თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ პირველად. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგხდეთ აი ასეთი დღის პროგნოზები, თვის პროგნოზები, წლის პროგნოზები და ზოგადად პროგნოზები და ინფორმაციები და აი ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ვნახოთ ახლა პირადი ურთიერთობა დღევანდელი დღისთვის. როგორ ხედავს ტარო რაიდერი დღევანდელი დღის თქვენს პირად ურთიერთობებს? აბა ვნახოთ, როგორი იქნება ეს ურთიერთობა, გაგრძელდება, დაპაუზდება თუ დამთავრდება? ვნახოთ აბა რა ჩანს. გაურკვევლობაში ხართ, გაურკვევლობაში ხართ, ჩემო კარგო. აქ ურთიერთობა ჩანს დაპაუზებული, თქვენი პარტნიორი დარდობს თქვენზე, თქვენ გაურკვევლობაში ხართ, არ იცით როგორ მოიქცეთ. და ამავე დროს იცით რა არის, თქვენ ხართ ძლიერი ქალბატონი, რომელიც არის თავარი აი ამ ურთიერთობაში. თქვენ ადვილად ვერ დაგანებებთ თქვენი პარტნიორი თავს. იცით, ეს მეორე საკითხი კიდევ, რამდენად სათქვენოა ეს ურთიერთობა, თუმცა ამ ეტაპზე თქვენ გინდათ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა. ამ პიროვნებას თქვენს მიმართ აქვს გრძნობები, მაგრამ უბრალოდ იცით რა არის, რა გაბრკოლებთ, აი რამდენად მისაღებია ეს ურთიერთობა თქვენთვის. აი ეს თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ, რამდენად მისაღებია. შეეკითხეთ თქვენს ქვეცნობიერს, რამდენად თქვენი საბედოა. გაწყობთ კი, რომ ეს პიროვნება იყოს და უშოთ თქვენი მეუღლე? გაწყობთ, რომ დაიკავოს ამ პიროვნებამ თქვენი მეუღლის ადგილი ცხოვრებაში? აი ამ ყველაფერზე უნდა დაფიქრდეთ. თუმცა ჩანს ამ პიროვნების გრძნობები, მაგრამ ამ გრძნობებმა შეცდომაში თქვენ არ შეგიყვანოთ და მცდარი ნაბიჯი არ გადაგმევინოთ. ეს პიროვნება კი ბატონო, აქვს გრძნობები, მაგრამ რაღაცა იმალება, რაღაცა იმალება. იცით რა არის, თითქოს არ არის მზად კი არა და აი არ გამოგადგებათ ეს მეუღლეთ. აბა ვნახოთ, როგორი მეუღლე იქნება ეს პიროვნება თქვენთვის და რამდენად ჩანხართ ბედნიერი, რამდენად ბედნიერი იქნებით მასთან, რამდენად ეს დაფარულია ინფორმაცია. აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა. აი ნახეთ, როგორ ხედავთ თქვენ თვითონ, თქვენ თვითონ როგორ ხედავთ, ესე იგი რამდენად ბედნიერი იქნებით მასთან. უსიამოვნება გარანტირებული ჩანს, გარანტირებულად ჩანს ამ პიროვნებასთან. ნუ იცით რომ უსიამოვნება თვითონ პიროვნებასთან კი არა, თვითონ სიტუაციას ვერ შეგიქმნით, თვითონ ცხოვრებას ვერ შეგიქმნით ისეც, რომ თქვენ გაბედნიერდეთ, ხომ გესმით? ეს არ არის სათქვენო.
ეხლა ვინც მიყურებთ მე ხო, შეიძლება ეხლა ყველაზე არ რეზონირდეს და გაგვიგვირდეთ რომ მამე რას ამბობს ეს ქალი, რა ბედნიერი ვარ, რა კარგად ვართ და გამორიცხულია ეს პიროვნება ჩემთვის ბწყინვალე მეუღლე იქნება, შეიძლება უთხრათ თქვენ თავს, მაგრამ კიდევ გეუბნებით, ყველაზე არ რეზონირდება, ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო, თქვენ ხართ ბევრნი. ვიღაცას ენიშნება ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის, ვიღაცის სიტუაციასთან ძალიან მისადაგებული იქნება, ვიღაცისთვის ძალიან უცხო იქნება. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი. შემდეგი შეკითხვა, ეს არის კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. შემოსავლები, აბა ვნახოთ. დღევანდელი დღის გადასახედიდან, როგორ ხედავს ტარო რაიდერი? როგორ ხედავს ტარო რაიდერი დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენს კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ძლიერი ქალბატონი. შვენიერი. ეხლა ამ ეტაპზე რაღაც ცოტა გაურკვევლობა არის. თითქოს ვიღაცაზე გაბრაზებული ხართ, თითქოს ვიღაცაზე ნაწყენი ხართ, რომ ისე ვერ მიდის საქმე. ანუ შეიძლება ვიღაცა სულაც არ იყოს, უბრალოდ სიტუაცია ისეთი, რომ თქვენ ხართ აი საფიქრავში ჩავარდნილი, როგორ იქნება, რა იქნება თქვენი ბიზნესი, თქვენი წარმატება, თქვენი კარიერა. მაგრამ ნახეთ, თქვენ დაცვა გაქვთ აქ ისეთი, რომ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ეს არის წარმატებული ქალის არკანი, ასეთი ინფორმაცია აქ ხედავთ? ერთი წამით მობილურს კარგად ავაყენებ. აი, ეს არის წარმატებული ქალი, ბიზნეს ვუმენი, ეს ხართ თქვენ. და აქვე გაგაფრთხილებთ, რომ სამსახურეობრივ რომანს თავი აარიდოთ. ჩანს ასეთი რაღაცა თქვენს ბიზნესში, თქვენს ბიზნეს პარტნიორთან და არ გირჩევთ ამას. აი ნახეთ, ჩანს აი ასეთი რაღაცა სიახლოვე ჩანს და აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ. აი დაუშვათ, აი ვთქვათ, კონდეთ ახლა ესეთი ურთიერთობა, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენი ბიზნესისთვის? ვენი ბიზნესისთვის რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ, რაღაცა პერიოდი თითქოს გაძლიერდებით, მაგრამ ცოტა შეფერხებას გამოიწევს. არა, პრინციპში კარგადაც მიდის საქმე. პრინციპში კარგად მიდის საქმე, კი ბატონო. მოგეთ ზომიერება დაიცავით ყველაფერში. აქ ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ აი ღვთისმფარველობა პირდაპირ აი ისეთი არგანი ამოვიდა, რაც გადის თქვენგან ფინანსები, ხო? შეიძლება ორი იმდენი შემოვიდეს. გიმართლეთ ჩვენივრად კარგად. ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს დღევანდელი დღის ჯანმრთელობა. შეგახსენებთ მათვის, ვინც ახლა შემომემატეთ და ვინც უყურებს ახლა ამ ვიდეოს, გუშინ ჩავწერე ანალოგიური ვიდეო დღევანდელი დღის ინფორმაციას, გთავაზობდით გუშინ. მაგრამ ვინც შეხედეთ უკვე იმ ვიდეოს, ხო, დღეს გირჩევთ რომ არ შეხედოთ ამ ვიდეოს, ვინაიდან ეს ინფორმაცია არის მათვის, ვინც ახლა მიყურებს პირველად გესმით, და თქვენ ვინც გუშინ ნახეთ დღევანდელი დღის ინფორმაცია, თქვენთვის არის გუშინდელი ვიდეოს ინფორმაცია. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ჯანმრთელობის პროგნოზი დღევანდელი დღის გადასახედიდან. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას ტარო. გამოკვლევები, მე ის მკურნალობის პროცესი, თქვენი ნერვიულობა აღნიშნულ თქვათ დაავადებასთან დაკავშირებით, თუ ჯანმრთელობის პრობლემასთან დაკავშირებით. ნახოთ, აბა როგორი იქნება. ძალიან ლაითად უყურებთ, ძალიან კარგად, ძალიან კარგად.
მაგრამ აქ ჩანს ბოლოში ისეთ რა არის თქვენი ძალიან ისეთი მსუბუქი დამოკიდებულება, ძალიან გულგრილი დამოკიდებულება თქვენი რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემის მიმართ. აი ამას არ გირჩევთ. ძალიან ისე გულგრილად უყურებთ და ზედაპირულად. მე გირჩევთ, რომ უფრო მეტად სერიოზულად მიხედოთ თქვენს ჯანმრთელობას. მოკლედ, მიხედეთ თქვენს ჯანმრთელობას კარგად. მეც არაფერს აღარ გეტყვით ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. და რო გაფრთხილებთ, რომ ცოტა უფრო მეტი ყურადღებით მოეკიდოთ თქვენს ჯანმრთელობას. შემდეგ ჩაფიქრებული სიტუაცია, დღევანდელ დღეს ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი, დიალოგი იქნება, დაუშვათ თანამშრომლებთან კრება იქნება, თუ ოჯახური საუბრები, თუ აი რაც იქნება, რაც გაქვთ დღეს დაგეგმილი, ხო? აბა ნახოთ, როგორ წარიმართება თქვენ და რა ეს სიტუაცია, რომელიც გაქვთ დაგეგმილი, აბა ნახოთ. აქ არის რაღაც გაურკვეველი რაღაცა სიტუაცია, რომელიც დღეს ვერ დამთავრდება. ეს უკვე დაწყებულია და დღეს არის ამისი გაგრძელება. მოდით აბა ვნახოთ. აი ამ სიტუაციის შედეგები, მიღებული შედეგი. მიიღებთ შედეგს, მაგრამ კმაყოფილი მაინც არ ახართ ბოლომდე. ბოლომდე კმაყოფილი არ ახართ, რამდენადაც თქვენ გინდათ ისე, როგორც თქვენ გინდათ. მაშინ უნდა წახვიდეთ კომპრომისზე, რომ იყოთ კმაყოფილი. მგესმით, კომპრომისზე უნდა წახვიდეთ, რომ თქვენც კმაყოფილი იყოთ და აი სხვაც თუ აი სიტუაციაც, რასთანაც ექნებათ შეხება დღევანდელ დღეს. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი დღის პროგნოზი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი დღის პროგნოზები, ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული და გაფრთხილებული. აქვე შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, ვისაც არ აქვს ეს WhatsApp-ი ან Viber-ი. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ბედნიერი დღე ყოფილიყოს დღევანდელი დღე თქვენთვის, წარმატებისა, ჯანმრთელობის და სიხარულის მომტანი. მომავალ შეხვედრაზე.